მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო. თქვენსავე ინტერესებზე. გააჩნია, რომელი ინტერესი უფრო აქტიურია და ინტენსიურია ეხლა ამ წუთას აუდიტორიაში. გამოუშვით თქვენი შეკითხვა დასტისკენ, ჩაიფიქრეთ. ნახოთ აბა, რა არის ეს თქვენი ჩანაფიქრი? ყველაზე მეტად რა ინტერესებს ხალხს? აბა ნახოთ ერთი რა მოვა. თასების მეფეზია საუბარი. თასების მეფეზია ფიქრი. ეს არის შეყვარებული მამაკაცი. აგრეთვე ამოვიდა ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები, ეს არის წარსულში საუბარი. ანუ უკვე სევდაში გადასული აი ეს ურთიერთობა. სევდა აი ამ პიროვნებაზე. ხო გახსოვთ ეს რებუსის პრინციპით რო ვკითხულობთ ტაროს? ესე იგი, ნახეთ, შევკრათ ახლა ეს ინფორმაცია. აი ამ პიროვნებაზე სევდა დარდი, რომელიც უკვე წარსულშია და აგრეთვე ახალი ვიღაცა ჩანს. ახალი ვიღაც, ესე იგი, სევდა ამ პიროვნებაზე და თან კიდევ ამაზედაც გეფიქრებათ. აი ეს ახალი ვიღაცა. ეს არის თასების რაინდი. თასების რაინდი, რომელსაც თქვენ მოსწონხართ აი ძალიან ისე ხორციელად გესმით. აბა ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ, რა ხდებოდა აი ამ პიროვნებასთან, თასების მეფესთან დაკავშირებით. ეხლა აი ეს სამი არკანი, ნახეთ. ეს სამი არკანი შეიძლება ასეც წავიკითხოთ, რომ აი ეს თასების მეფე არის თქვენი მეუღლე. ქალბატონებისთვის არის ეს გასვლა, რომ ეს თასების მეფე არის თქვენი მეუღლე. უბრალოდ აღარ გიყვართ ეს მეუღლე და გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში აი ეს თასების რაინდი, რომელსაც უნდიხართ როგორც ქალი და არა სერიოზულად, ხო ხდებით? მაგრამ რაშია საქმე, თქვენ თავს იკავებთ, ნამდვილად თავს იკავებთ, რომ უღალატოთ თქვენს მეუღლეს და ასე ვთქვათ, გადაიხაროთ თქვენ თასების რაინდისკენ. აბა ნახოთ, რას იზავთ, როგორ მოიქცევით. ნახოთ, როგორ მოიქცევით. აქ ამოვიდა ხუთიანის კვერთხები, საკუთარ თავს ებრძვით, რომ არ გინდათ, რომ ეს ნაბიჯი გადადგათ. ძალიან გებრძვით რაღაცა ძალა. აი თქვენი ძალები და კიდევ რაღაცა შემოსული ძალები ძალიან გიტევთ. ეს შემოსული ძალები, რა თქმა უნდა, შემოსულია თქვენი სუსტი მხარიდან, გესმით, რაც ასე ვთქვათ, დასუსტებულია თქვენში. ეს არის თქვენი სურვილები. რისი სურვილი გაქვთ? რომელი სურვილია დასუსტებული თქვენში? რა მიმართულებით გრძნობთ თქვენ სისუსტეს? რა არის ეს? რა მხრივ იჩენთ თქვენ უნების ყოფობას? როგორ ფიქრობთ? საკუთარ თავს კითხეთ აბა, რომელი მიმართულებით გრძნობთ თქვენ სისუსტეს? რა მიმართულებით შეიძლება დაგიმორჩილოთ თქვენ, ასე ვთქვათ, აი ამ ბოროტმა ძალებმა, დემონებმა? სექსუალური სურვილი, სასმელი, ნარკოტიკები, თურა? ხო, ეს თქვენზე უკეთესად არავის არ ეცოდინება, ხო ესია? აბა ვნახოთ, ერთი თქვენი სურვილი, რას თქვენ გნებავთ? აბა შევეკითხოთ ერთი პატრიკ ვალენსას ორაკულს. ეს არის ტარო. ეხლა ორაკულს ვეკითხებით, როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში? ესე იგი, როცა არის ქმარიც და არის საყვარლის, ასე ვთქვათ, სტატუსით, მაგრამ ჯერ არ არის საყვარელი. შეიძლება უკვე არის კიდევაც. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორაკული. როგორ ხედავთ? კი ბატონო, თქვენ ძალიან, ასე ვთქვათ, ვერ გზნობთ თავს კომფორტულად თქვენს ქმართან. თქვენ გინდათ პარტნიორი, მამაკაცი, ეს მის ახალგაზრდა ქალბატონი ხართ და აქ როიტყვენ, აი ჰორმონები არ გასვენებთ.
ძალიან დიდი ნებისყოფა საჭირო, რომ თქვენი გონებით მართოთ თქვენი სხეული. ძალიან დიდი ნებისყოფა გმართებთ. აბა ვნახოთ თქვენი ნებისყოფა. თქვენი ნებისყოფა ვნახოთ. თქვენ ჩახართ ასეთნაირად შემოკარგოთ, ან ხართ მორწმუნე, მაგრამ სურვილი გაქვთ ძალიან დიდი ახალი პარტნიორის მიმართ. ეს თქვენ კი არ გინდათ, უკვე თქვენს ორგანიზმს უნდა ხო გესმიდა ეს რაღაც სურვილი. თქვენში არის რაღაცა სიწმინდე, რომლის გამოც თქვენ ვერ გადაგიდგიათ ეს ნაბიჯი. სხვა ქალი მაგალითად ამას დაუფიქრებლად გააკეთებდა, მაგრამ თქვენ ეს გიძნელდებათ. დიახაც, ძალიანაც კარგი, რომ გიძნელდებათ, იმიტომ რომ რაღაცა ხომ უნდა არსებობდეს ადამიანში, მორალური წმინდა რაღაცა ხომ უნდა არსებობდეს და ის აკავებდეს ხო? ყველას, ყველაში უნდა იყოს ეს რაღაცა. და ეს არის ზუსტად ის ღვთის რწმენა და ღვთის შიში. კი ბატონო. შემდეგ, აბა ვნახოთ ერთი ამ დროს თქვენი მეუღლე. როგორ ჩანს თქვენს მიმართ ნახოთ. როგორ ჩანს თქვენი მეუღლე თქვენს მიმართ. ანუ როგორც ხვდები, ესე იგი ეს საკითხი გარკვეული რაოდენობის ქალებს ადარდებთ. თქვენი მეუღლე ასაკშია უკვე. ასაკშია, ნახეთ, აქ ამოვიდა, ასე ვთქვათ, უკვე ასაკოვანი ადამიანი, რომელიც ბევრად განსხვავდება თქვენი მოთხოვნილებებისგან და თქვენი ფიზიოლოგიური, ასე ვთქვათ, განწყობისგან. მისი ფიზიოლოგია უკვე, ასე ვთქვათ, ასაკოვანია და აი ამ დროჟამმა რაღაცა თავისი ის იმოქმედა, ხო, უკვე. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ამ პიროვნებას თავის მხრივ ყავს კიდე ვიღაცა, რაღაც ცუღლოტობებს იხსენებს ხოლმე ახალგაზრდობის დროინდელ ცუღლოტობებს. მაგრამ აი თქვენთან მიმართებაში კი თითქოს გაციებული ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობას როგორ ხედავთ ჩვენ. ამ ურთიერთობას როგორ ხედავთ თქვენი და თქვენი მეუღლის. ხო, თქვენ ჩახართ აი ასე ნაჭუჭში გამომწყდეული, რაღაც ენერგიების ზეგავლენის ქვეშ მოქცეული, რომელსაც უნდა განთავისუფლება. და აგრეთვე იცით რა, ძალიან მორალური ადამიანი ხართ, ზოგჯერ საკუთარ თავს ჯიტკიდევაც თქვენი ფიქრების გამო. იცით რა არის, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ერთხელ მოვდივართ ცხოვრებაში და უარის თქმა არ ღირს საკუთარი თავისთვის, ხო? ერთხელ მოვდივართ. ისე სწრაფად გადის წლები, შეიძლება ეხლა ვიღაცა, ასე ვთქვათ, ფსევდო მორწმუნე მისმენდეს და მეუნებოდეს, რომ რა რჩევებს ვაძლევ მე ადამიანებს და ქალბატონებს, რა რჩევებს. იცით რა არის, ძალიან სწრაფად გადის ცხოვრება, ძალიან სწრაფად გადის წლები, ათეული წლები ძალიან სწრაფად გადის, რომ მოიხედავთ უკვე 20 წელია გასული, რომ მოიხედავთ უკვე 15 წელია გასული. არ აკვირდებით Facebook-ზე, რამდენი წლის წინანდელ პოსტებს გვახსენებს. თითქოს გუშინდელ დღეს მოხდა ეს ყველაფერი, თითქოს გუშინდელ დღეს არის ეს ნაფიქრი, ეს ყველაფერი. ამიტომ ჩემო კარგებო, მე არავის არ მოვუწოდებ, რომ შეიკავოთ თავი. გულით რაც გინდათ, გააკეთეთ ის. უბრალოდ ეს არ უნდა იყოს, როგორ იცით, ცოდვა. არ უნდა ზარალდებოდეს ვინმე სხვა. და რა თქმა უნდა, საკუთარი თავიც არ უნდა ზარალდებოდეს. თორე რასაც ქვია ისეთი სურვილი, რომელიც გინდათ, თქვენი სული დაკმაყოფილდებოდა, თქვენი ფიზიკური სხეული დაკმაყოფილდებოდა, უნდა გადადგათ ეს ნაბიჯი. ზომიერება სამყაროს პირიქით უყვარს კიდევაც. აი გადაჭარბებული არ უყვარს სამყაროს, გადაჭარბებული ისჯება, თორე ზომიერების ფარგლებში კი ბატონო. ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. და რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენგან, რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენგან აი ესეთი ნაბიჯები. კი ბატონო, თქვენ ხართ რჩეული სამყაროსთვის, თქვენგან ასეთი რაღაცა სამყაროსთვის მისაღები არ არის. თუმცა ჩანს თქვენი ემოციები ამასთან დაკავშირებით, აი როგორც ბოროტი ძალა გებრჯვით, თქვენი სულის გამოცდა უნდა.
თქვენი სულის გამოცდა უნდა აი ამ რაღაცა ცდუნებებს. აქ ამოვიდა ორნაირი ნიჟარაში გამომწვდეული ადამიანი. კი ბატონო, ცდუნება არის ძალზე დიდი, კიდევ ვიმეორებ. აი ეს არის ჰომონკულუსი. ეს არის მითოლოგიური არსება, რომელიც არის გამოყვანილი ადამიანი ალქიმიურად გამოყვანილი. რაღაცა საშუალებებით, სისხლით და რაღაცეებით. და აგრეთვე ნიჟარაში იზრდება. შეიძლება აი ამას მივადაროთ თქვენი პიროვნება, რომ ნიჟარაში ხართ მოქცეული, გინდათ გაიხაროთ, მაგრამ არა, რაღაცა უშლის ხელს. ეს არის თქვენი ფსოფხედველობა, თქვენი აზრები, თქვენი აღზრდა, თქვენი რწმენა ღვთის მიმართ, ხო გესმით, რაღაცა ისეთი. რას კარნახობთ თქვენი ქვეცნობიერი, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. სამყაროს როგორ მოეწონება ეს თქვენი ნავიგები? ხო, სამყაროს არ მოეწონება, კიდევ ვიმეორებ. სამყარო ჩაგიცვლით ამას როგორც დემონურ საქციელს. კი ბატონო, ეს არის ნამდვილად. აბა ვნახოთ, თქვენი ნაბიჯები ბოლოს და ბოლოს რას იზავთ, რას მოიმოქმედებთ თქვენი ნაბიჯები ამ სიტუაციაში? ძალიან დიდი ქაოსია თქვენს თავში, თქვენს ტვინში, თქვენს გულში. მზედა მთვარე, ორი ენერგია, ქალური და მამაკაცური ენერგიები. Ну ეს რო გავა დრო, ეს ყველაფერი კი დაწყნარდება, მაგრამ ეხლა ხო გაქვთ შფოთვები? ეხლა გაქვთ შფოთვები ნამდვილად. დიდი არეულობა თქვენ სირგვლივთან ადამიანებიც არიან ისეთები, რომლებიც ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლიან. ადამიანები, რომლებიც გაღიზიანებენ თავიანთი ლაბარაკით და თქვენ გინდათ, რომ რაღაც ეს სიტუაცია ცოტა გაალამაზოთ, თან ამ დროს პიროვნებაც ჩანს. აი ეს პიროვნება, რომელიც საკმაოდ მაცდურია, რომელიც გიყურებს თქვენ როგორც ქალს და მეტი სხვა არაფერი, ეს უნდა იცოდეთ. და სხვათაშორის ამ პიროვნებამ ისიც ისის, რომ თქვენ უკვე შებმული ყავხართ და გეფიქრებათ მასზე, ესეც იცის. და ნუ ეს არის დემონური, აშკარად დემონურია. და ვნახოთ აბა თქვენი დამშვიდების პერსპექტივა უახლოეს პერიოდში. თქვენი დამშვიდების პერსპექტივა. კი ბატონო, კიდევ კარგი, რომ არის რაღაცა, რაც თქვენ დაგაშორებთ ერთმანეთს. თუმცა რაღაცა პერიოდი იქნებით ერთმანეთზე გადაფსკვნილი ენერგეტიკულად. მაგრამ თქვენ შორის არის რაღაცა ესეთი ბზარი, რომელსაც ვერ გადახვალთ ვერც თქვენ და ვერც ის. ეს ერთის მხრივ კარგიც არის, რომ თქვენ გადარჩეთ აი ამისანაც ტუნებისგან და თქვენი სული გადარჩეს და ღუპას. იმიტომ რომ თქვენ არ ხართ, კიდევ გიმეორებ, თქვენ არ ხართ ის ქალი, რომ აი ასეთ ტუნებაში გაეხეთ. შეიძლება იყოს სხვა ტიპის ქალი, მაგრამ თქვენ არ ხართ ამ შემთხვევაში. აი სხვა ქალი მაგალითად დაუფიქრებლად გადადგავდა ნავიც, ხო გესმის? მათთვის ეს არაფერი არ არის, არაფერი აბსოლუტურად. მაგრამ თქვენთვის ეს მენტალურ დონეზე განიხილება ეს ყველაფერი, სულიერ დონეზე განიხილება ეს ყველაფერი. და ამიტომაც არის, რომ თქვენ შემთხვევაში ასეთი ნაბიჯის გადადგმა უბრალოდ ძიმე იქნება მერე თქვენთვის. შეიძლება საკუთარ თავს არც აპატიოთ. აბა ვნახოთ, როგორ შეხედათ თქვენ ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს, ვნახოთ, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ნაბიჯი. არა, ჩემო კარგო, არ არის თქვენთვის მისაღები ეს ნაბიჯი. ეს არის პირდაპირ ტოლფასი, რომ სულის მოგდინებასთან არის საქმე. დაინახეთ მერე თქვენ ჩახართ, რომ მონანიებას დაიწყებთ, საკუთარ თავს ვერაპატიებთ და ასე და ასე შემდეგ, ლოცვა და ასე შემდეგ. თუმცა რა უნდა ჩაიდინოთ თქვენ და საერთოდ რა უნდა ჩავიდინოთ ჩვენ ისეთი რო ღმერთი გავაკვიროთ, ხო? ცოდვილი ხალხი ვართ, ცოდვილები ვართ ჩვენ ადამიანები. ასე რომ თქვენი ჩანაფიქრი, რომ თან გსურთ, მაგრამ თან უარყოფთ ამ თქვენ ნაბიჯს, უკვე ცოდვად არ ითვლება. კიდევ გეუნებით მე განვიხილე ახლა აქ ქალბატონი, რომელიც არის ასე ვთქვათ მენტალურად განვითარებული და არ მოქმედებს ფიზიკურ, ასე ვთქვათ ფიზიკურ სურვილების მიხედვით.
არ მოქმედებს და ეს არის ძალიან კარგი, ეს არის განვითარებული, მენტალურად სულიერად განვითარებული ადამიანი. მე მივესალმები ასეთ ადამიანს. თუმცა თქვენ რო ყოფილიყავით მაგალითად ჩეულებრივი ქალბატონი, გეტყოდით რომ კი ბატონო გადადგინა ბიჭი, გაიხარე და ვთქვი კიდევაც ასეთი რჩევა. გაიხარე და იხარე მეთქი, მაგრამ როცა სხვადასხვა ტიპები არიან ადამიანები, როცა მორწმუნე ადამიანი, მას გაუჭირდება ასეთი ნაბიჯის გადადგმა. აი ასეთ შემოკარგებო, ზედმეც აღარ გავაგრძელებ, ზედმეც აღარ ვილაპარაკებ. მოკლედ გაიშალა თქვენთვის ტარო და ორაკული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება. მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო. შეაფასეთ ვიდეო, ჩემო მეგობრებო. მადლობთ ყველას, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ახლა იწერთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და იქვე გავშალოთ ტარო. მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. Мама волшебная дранка.